ყველაფერი დაλαგდება. დიდი მადლობა ქართლი ჯისაბა ციციკაშვილი დასვამ შეკითხვას და შემდეგი შეკითხვის დასმის უფლება ეძლევა გაზეთი ბანკები და ფინანსები. გამარჯობა, ბატონო პრემიერო. ჯერ თხოვნა გვაქვს, რომ გაგზავნოთ რეგიონულ მედიასთან მიკროფონში. თხოვნა გვაქვს, რომ რეგიონულ მედიასთან შეხვედრები გაგზავნოთ და იქ უფრო ფართოდ გავშლით ჩვენს თემებს. ეხლა უბრალოდ მინდა, რომ იმ პოლიციურ რეჟიმზე გამოამახვილო ყურადღება, რაც ბოლო პერიოდში გორში და შიდა ქართლში გახმაურდა ახალგაზრდების ცემის ფაქტები პოლიციელების მხრიდან. ვისი ცემის ფაქტები? ახალგაზრდების ცემის ფაქტები. ქარელში, აგარაში, თვითონ გორში დანაშაულის პროვოცირება იმისა, რომ ამ ადამიანებმა ჩაიდნენ დანაშაული და შემდეგ. თქვენ ფაქტებით ისაუბრეთ, ხო? ზოგადად გამოსვლას აკეთებთ, რომ რეჟიმია პოლიციური დღეს ქართლში, ამის თქმა გინდათ? არა, რეჟიმია ნიშნები. თქვენ თქვით ესეთი რაღაც, ხო? პოლიციური რეჟიმის ნიშნები. რეჟიმის ნიშნებია? დი, ახ, პოლიციური რეჟიმის ნიშნები, რომელიც შეიძლება ეს ახალი ხელისუფლების წინაშე არისო და ახალმა მოიტანა პოლიციური რეჟიმი, ეს გინდათ თქვათ, ხო? არა, ახალმა არ მოიტანა. აქ საუბარია იმაზე, რომ ის ადამიანები, რომლებიც მუშაობდნენ შეიძლება ძველ პერიოდში, ახაც მუშაობენ და ეს გადმო ნაშთი შეიძლება იყოს, ან ყოველ შემთხვევაში ეს ნიშნები უნდა გახმაურდეს და ეს ნიშნები უნდა იქნეს შესწავლილი. ამიტომ ვამბობ, რომ რეგიონულ მედიასთან უფრო ჩვენ ამაზე ვცლად ვისაუბრებთ, ეხლა დიდი დროც გავიდა და სხვებიც გველოდებიან. ამაზე ალბათ შინაგან საქმეთა მინისტრთანაც შეიძლება გვექნება საუბარი, იქაც გავამახვილოთ ყურადღებას და კიდევ ერთი ფაქტი, სახელმწიფო უშრების სამსახური, რომელიც ეხლა შეიქმნა, დაიბარა დირექტორები ცალ-ცალკე, გამოკითხა მათი პირადი ინფორმაცია, ეს ხდებოდა. რისი დირექტორები დაიბარა? საჯარო სკოლების. აჰა. როდესაც ეს დირექტორები გამოვიდნენ და ჩვენთან ისაუბრეს ღიად, მშვიდად, საჯაროდ, განათლების მინისტრმა თქვა, რომ ეს ინფორმაცია არ დასტურდება. თუმცა მან არ გადაამოწმა იმ დირექტორებთან და შესაბამისად მომდევნო დღეებში მოხდა საკმაოდ ცუდი სიტუაციები. ერთი დირექტორი მოთავსდა საავადმყოფოში, ნუ სხვა. საავადმყოფოში რატომ მოთავსდა? ცემეს? არა, ინერვიულა ამ განცხადებების შემდეგ, ხელმეორე დაიბარეს ის რესურს ცენტრში და იქ უთხრეს, რომ აგერ მინისტრი რეებს ლაპარაკობს და შენ რაებს ლაპარაკობ? ნუ გამოვიდა, რომ თანხმედრა არ იყო მათი პოზიციების და შესაბამისად დაიძაბა სიტუაცია. ამიტომ ეს ვითარებები, რომელიც ბოლო ისევ და ვიმეორებ, არის ნიშნები და არა სისტემური, შეიძლება ამაზეც გადაიზარდოს, ამიტომ საჭიროებს დიდ ყურადღებას. არ ვიცი ხა ეს გინდათ ჩემ კითხვა ჩა. გეთანხმებით, გეთანხმებით, მე მგონი გავიგეთ თქვენი შეკითხვა. ინფორმაცია ჩათვალეთ. გეთანხმებით, რომ რეგიონალურ მედიას შეიძლება მეტი ყურადღება და საერთოდ მედიას შეიძლება მეტი ყურადღება, რომ თქვენ არაფერი არ გამოგეპაროს და თქვენ მოახერხოთ ინფორმაციის მოტანა. მე მგონი ამის საშუალება გაქვთ თქვენ მინისტრებთან საერთხებს შეხვედრას გარდა რა ის, რომ ჩემთან გაქვთ საშუალებები კითხვები დასვათ. თუ რამე კონკრეტული გაქვთ, მე ჩავიწერ და გადავამოწმე თქვენ დაგირეკავენ და პასუხს გაგცემენ. თუ რამე კონკრეტული გაქვთ, ეხლა ვერ ახერხებთ, შეგიძლიათ დაუთოოთ ჟურნალისტს. ზოგადად ნუ ესე უნდა იყოს, რომ ფხიზლად უნდა იყოს, რომ არაფერი არ გამოგეპაროთ. სხვა კონკრეტული არ გითქვამს, მე მიჭირს გარდა იმისა, რომ აბსოლუტურად გედასტურებთ დიდი ყურადღება გვჭირდება მედიაზე და რეაგირება უნდა გავაკეთოთ თქვენ შენიშნებზე. თუ გაქვთ რამე კონკრეტული დატოვეთ და თქვენ ნახავთ რეაქციას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ.